იგივე ვარიანტი არა რასაც უყურებ რა. უი 115 წარი. ლილია რა ეს არა ქვია. სარესტავრაციო. აი ეს რაიონში დგას რა. ჰა? რაიონში დგას. მე ვარ მე მაგარადა. ამას ყიდის? ე? ხო. ამას ყიდის 12 და 12-ში. ეგეც ამერიკულია, ხო? ხო, ამერიკულია. ბატონო, მე ვარ მანქანაში. ჰა? ვუტარი ის არის 300 გრაში არის მანქანაში საფუძველი და იყო მასი. ძალიან ჯოკი გოგოლაში რა. მე გაჩერებული. Oh, is it? ეს 123 წიყიდება? ბატონო, ამასაც წიდის 123-ს? ეს ჩა. კი, ჩემსაც ჩაგაწერე. მაგის ნომერი და დაელაპარაკე. ა